ვინ მოიგებს ჩემპიონთა ლიგას? კვარაცხელია. რა თქმა უნდა. PSG მოიგებს. აბა. ესე ვარდისფერი რომ აცვია, ხო შეიძლება? რატო არა? ხო. რატო არა? რატო გოგოისფერი ხო არ არის? აბა რა. მე ძმა მაქვს ცისფერი, აბა ბიჭებისფერია მარტო? კი ბატონო, მართალია. რეალი. ჯერა კაცო? ჯერა მაინც. 3-0-დან კაცო? 4-1-ს მოიგებენ სახლში და პენალტებში მოვიგებთ, მერე გავალთ. რეალ მადრიდი. რეალ მადრიდი. 3-0 რო წააგო არსენალთან მაინც? მაინც. ამოუკავშავთ ჩვენ. მაგრამ PSG? PSG კვარაცხელია ყველაზე მაგარია. მაგრო თამაშობს. PSG. რატომ? იმიტომ რომ კვარა თამაშობს. რავი, ალბათ ბარსა? შეიძლება. რეალი რა თქმა უნდა. დავაქამბექებთ 17-ში, უეჭველი მოვიგებთ. ისევ რეალს ვფიქრობ, ოღონდ მიზეზი არ ჭირდება, უბრალოდ მოიგებს. ხვიჩა ჩვენია, მაგრამ რეალი მაინც ეხა. კი ბატონო. მადლობა. სეზონში მოიგებს ხვიჩა. ალბათ ბარსელონა მოიგებს და ლევანდოვსკი სიბერეში თავის დამსახურებულ ოქროს ბურთს დაიბრუნებს. რომელიც თავი დროზე არ მიცეს უსამართლოდ. კი, აი პანდემიის დროს ვამბობ რა. პანდემიის დროს და მერე კოპა იყო მესის, როგორც მახსოვს შემდეგზე და მესის ეკუთვნოდა. კი ბატონო. ხო. მადლობა. ერთი ეკუთვნის. და PSG? PSG ეხა კვარას ხათრით და კვარას გულისთვის. წელს ვინ მოიგებს ჩემპიონთა ლიგას? ბარსა. აი დინამოს როდის ეშველება დინამოს? ნაშველი აქვს ბარსა. ნაშველი აქვს. მათ ტყვევს ეს ბავშვი. არა. კაი ფეხბურთელები ხდებიან და ნაკრებში მოხვდებიან, ვინც კარგად თამაშობს. და PSG-ში გადავლენ, ვალენსიაში გადავლენ. ბარსაში გადავლენ. ბარსაში არა ის ამას უყურე ეხლა. ვინ მოიგებს ჩემპიონთა ლიგას? PSG. რატომ? კვარა? რატომაც არა? რატომაც არა? PSG. PSG. იმიტომ რომ კვარა არის და კვარას მჯერა. ან რთული საკითხია. ჩვენ რო გვინდა ეგ არის PSG და დანარჩენი რა გითხრა რა. გონიათ რომ PSG მოიგებს? და დარწმუნებული არა ვარ. თუ მათ ვთქვი ხოლმე. გვინდა PSG, მაგრამ ვინ გონიათ? ალბათ ბარსელონა. რეალის გულშემატკივარი ვარ, მაგრამ ვატყობ რომ რეალი გავიდა უკვე გაღმა. ხო. მე მგონი ფინალში შეხვდებიან ერთმანეთს და მე სურვილი მაქვს PSG მოიგოს. მე ძალიან მინდა რომ არსენალმა მოიგოს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს დეკლან რაისი. არტეტას გუნდი როგორც ჩამოყალიბდნენ, როგორც გაიარეს ეს გზა. ძალიან მომწონს, თუმცა გულშემატკივრობ კვარას და PSG-ს. არსენალს ყოველთვის ქონდა, ბერკამპისაც ლამაზი იყო, ანრის არსენალიც ლამაზი იყო. აი ის მშვენიერება რაც ქონდათ, ჩემი აზრით დაიბრუნეს და მე ეს ძალიან მიხარია და როგორც ინგლისის ნაკრების გულშემატკივარს ორმაგად გამიხარდება. ბარსა. რატომ? იმიტომ რომ ყველაზე მაგარია წელს. ეს ბიჭი ამომიჭერი რა. არანაირად. აი მადრიდისტა ხარ, ხო? ერთი წუთი ერთი მინუსი ყველას აქ როგორც მივხვდით. ხო. მადრიდისტა თუ ხარ ძალიან ნაწყენი უნდა იყო. ბრინჯი აღარ ჭამო ერთი კვირა. არა, ისი? უეჭველი. ბაზარი არა. ჩემი აზრით პარიზი მოიგებს. რატო? რა ვიცი, არ მოხდილია და კვარას გადასვლის შემდეგ ჩემპიონთა ლიგაზე საერთოდ არ წაუგიათ და ჩემპიონატში წაგება არ აქვს. ვინ მოიგებს ჩემპიონთა ლიგას? კვარა. და ფინალში ვის მოუგებს? ბარსას. კაი, ბარსას. პარი სენ-ჟერმენი. ხვიჩა თამაშობს და ცხადია უნდა მოიგოს. ფორმაშია გადასარევში. ან განა სუბიექტურები ვართ მართლა? არა, მართლა ასეა. ვის მოუგებს ფინალს? ბარსელონას. აი რანაირი ძაღლი გუნდია ეს რეალი 3-0 წააგო და ხალხი მაინც ფიქრობს რომ რეალი მოიგებს ჩემპიონთა ლიგას. თქვენ ვის ფიქრობთ რომ მოიგებს ჩემპიონთა ლიგას დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი მე ვფიქრობ რომ კვარა მოუგებს ბარსას. გადაცემის წარმდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.